ძალიან, ძალიან დიდი ხანია უკვე მე მჯერავს აურების, ენერგიის, თვითონ ენერგეტიკის, რაც სამყაროდან მოდის და როდესაც ადამიანთან ვსაუბრობ და ის შეიძლება გიღიმოდეს, გაქებდეს, ძალიან კარგ სიტყვებს გეუბნებოდეს, მაგრამ ის სხეულის ენა სულ სხვა რამეზე მეტყველებს. ამიტომ ჩემთვის პირადად აღარა აქვს დღესდღეობით, შეიძლება ადრე კი, მაგრამ გამოცდილებებმა, ცხოვრებისეულმა გამოცდილებებამ, კითხვამ და ბევრ რამემ შემატა ჩემს გონებას, რომ აღარ ვენდო ასეთ ხალხს. თუ შემხედავ რომ ის კარგად მელაპარაკება, მაგრამ მისი სხეულის ენა სულ სხვა რაღაცაზე მეტყველებს, თვალები, მიმიკები, ნებისმიერი რამ, ხო? შეიძლება ეს უბრალოდ გამოხედვა იყოს, ესეთ ადამიანთან ყოველთვის ვწყვეტ კონტაქტს და ჩემთვის პირადად ეს ჩემი სუბიექტური აზრია, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ის ნათესავია, ის მეგობარი ან მოქმედი მეგობარი, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მას ყოველთვის ვწყვეტ კონტაქტს, რადგანაც არასდროს არ ვცდილობ, რომ აურა დავიმძიმო ესეთი ხალხის. მირჩევნია ჩემთვის ვიყო მშვიდად, ვიდრე ასეთ ენერგიებთან მქონდეს კავშირი.